Gentlemen, Sir, authority of battle space is transferred to 27th Battalion. ქართულმა ქვედანაყოფებმა ამ ხნის განმავლობაში დიდი სამსახური გაუწია. It's my absolute honor to stand before you today at this transfer of authority ceremony. ერთად უმოვით რა. ტონი, my brother. ეს 7 თვე მოიცავდა ძალიან ბევრ რისკებს, მაგრამ თითოეული 31 ჯარისკაცის თავდადებამ, თავგანწირულმა შრომამ თავისი ნაყოფი გამოიღო. მე ბედნიერი ვარ იმით, რომ ყველა ჩემი ჯარისკაცი, ჩემი ხელქვეითი ოფიცერი საღსალამათი ბრუნდება საკუთარ სახლში. ბრუნდება ამაყი და თავაწეული, რამე თუ ძალიან დიდია მაგათი ჩადებული ღვაწლი, გაწეული შრომა ავღანეთის და ავღანელი ხალხის უსაფრთხოების საქმეში. 31 ბატალიონს უბრალოდ ყოველს აულოცავ მისიის მშვიდობით დამთავრებას და მას მოულოცავ სახლში მშვიდობით დაბრუნებას. 23 ბატალიონმა მიიღო 31 ბატალიონიდან გადაიბარა მთლიანი ოპერაციის რაიონი, ასევე მთელი ეს ლეზერნიკის სამხრეთი მხარე დასაცვალად 23 ბატალიონი არის მზად, რომ დაიცვას და გადაიბაროს გააგრძელოს ის დავალებები, რასაც 31 ბატალიონს ჰქონდა აქ ლეზერნიკის ბაზაზე. საქართველოს შეიარაღებული ძალების 31 ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეები კარგად მომზადებულნი იყვნენ და ეფექტურად შეასრულეს დაკისრებული მისია. ბატალიონმა დიდი ძალისხმევა ჩადო ბაზა ბასტიონისა და ლეზერნიკის უსაფრთხოების საქმეში. ჩვენ ვაფასებთ თქვენს სამსახურს ავღანეთში.